საარჩევნო სიის დახვეწის მიზნით პირველი მარტიდან პირადობის მოწმობის უფასოდ გაცემის მორიგი აქცია დაიწყო, რომელიც პირველ ნოემბრამდე გაგრძელდება. მიმდინარე აქციით სარგებლობის მსურველმა მოქალაქებმა იუსტიციის სახლებს, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებს ან საზოგადოებრივ ცენტრებს უნდა მიმართონ. აქციის ფარგლებში დოკუმენტის გაცემისას მოქალაქეები გათავისუფლდებიან როგორც პირადობის მოწმობის, ისე ფოტოსურათის გადაღების საფასურისგან. Კონკრეტულად, ვის შეუძლია ისარგებლოს აქციით, ამის შესახებ ბორჯომის სამოქალაქო რეესტრის სამსახურის უფროსი გვესაუბრა. Უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე 18 წლის ან 2018 წლის 1 ნოემბრამდე უნდა უსრულდებოდეს 18 წელი და გაუქმებული უნდა ქონდეს ყველა იურიდიული დოკუმენტი. ასევე თუ არაუღია არასოდეს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მაგრამ ამასთან ერთად არის აგრეთვე დამატებითი კრიტერიუმები. თუ დაუშვათ მოქალაქეს, რომელსაც უხარისხო ფოტოსურათი აქვს ბაზაში ან ფოტოსურათის გარეშეა, ერთ-ერთი პირობა შეიძლება იყოს, მაგრამ მას უნდა ქონდეს აუცილებლად გაუქმებული დოკუმენტი, აგრეთვე საქართველოს მოქალაქე, რომელსაც 2018 წლის 1 მარტამდე ყველა დოკუმენტი გაუქმებული აქვს, მიუხედავად მიზეზისა, გაუქმების მიზეზისა, და ამავდროულად თუ 2018 წლის 1 ნოემბრამდე უქმდება ყველა იურიდიული დოკუმენტი მოქმედების ვადის გასვლის გამო. ოკუპირებულ ტერიტორიაზე თუ არის დაუშვათ მოქალაქე რეგისტრირებული და გადის რეგისტრაციას არაოკუპირებულ ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე და გაუქმებული აქვს დოკუმენტი, იმასაც შეუძლია ისარგებლოს უფასოდ. ფოტოსურათიც აღნიშნეთ უფასოა და ეს არის ერთჯერადად.